თბილისის მერიის სარეზერვო ფონდი და სტიკი დაზარალებულებისთვის 2 მილიონამდე ლარი გამოიყოფა. მერიის პრესამსახურის ცნობით 18 აგვისტოს დედაქალაქში მოსული უხვი ნალექისა და სეტყვის გამო, რამაც მნიშვნელოვნად დააზარალა ქალაქის ცალკეული რაიონები, დღეს თბილისის მერიაში მთავრობის საგანგებო სხდომა გაიმართა. როგორც სხდომაზე აღინიშნა, სტიკის შედეგად ზარალი მიადგა დიდგორის რაიონში მდებარე სოფლებს: კოჯორი, კიკეთი, დიდება, წავკისი, ტაბახმელა, შინდისი და ისანი სამგორის რაიონს, მათ შორის შემოერთებულ ტერიტორიებსაც. დაზიანდა სახლის სახურავები, ავტომობილები, სასათბურე მეურნეობები და სოფლის მეურნეობის სავარგულები. როგორც მერიაში აცხადებენ, თბილისის მერიის თანამშრომლები 24 საათის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში ახორციელებენ ზარალის დათვლას და თითოეული ოჯახის მდგომარეობის ადგილზე შესწავლას. ამ ეტაპზე დიდგორის რაიონში აღწერილია დაზარალებული 203, ხოლო ისანის სამგორის რაიონში 163 ოჯახი. წინასწარი მონაცემებით ზარალის რაოდენობა ზუსტდება და ის დაახლოებით 2 მილიონამდე ლარს შეადგენს.